2001 წელს შევიძინე სამოსახლო მიწის ნაკვეთი, 3000 კვადრატული მეტრი. გიგი უგულავამ ვიცნობდი, მიბარეს სამსახურში, მე ვიციო შენი დის შვილი ვინ არისო. ვიცნობო შორიდან. უთხარიო რომ ახალი მთავრობაში ახალი ვართო მოსულები და დაგვეხმაროსო, რითი მეთქი 5 მილიონი აშ დოლარით. ამ თანხითო თქვენ თქვენ საკუთარ მიწაზეო ერთ სასტუმროსაც აგიშენებთ. თქვენი შვილი და მეუღლე დაჭერილი ყავსო, ხო და სასწრაფოდ ჩამობრძანდიო. ხო და დამიწერეს რაღაც თაღლითობდი და მიწას ვაბარებ მთავრობას. ამას თქვენ მოაწერეთ ხელი მეთქი. და მე დავწერ მეთქი, რაც საჭიროა მეთქი და დავწერე. ჩემ საკუთრებაში ყოფილ მიწას ვაბარებ სახელმწიფოს. აი ასე დავწერე ხელი, მოვაწერე და მივეცე. ზაზა გოროზიამ შეაშინა პირადად ჩემი აქ ცნობები, რომ წაგართვებთ თქვენ იმ დროს, როცა შავარდანის დროს რო იყიდეთ, უკანონოდ გიყიდიათ, იაფად გიყიდიათ და რა უნდა ეხლა ხალხის შეჟინებას მერე პროკურატურაში ახალ იამ დაიბარა ესენი კიდო და დაამუშავეს და წინი დაათმობინეს 65%, 300,000 დოლარი დაუჯდა იმ კაცს ქრთამებთან და ყველაფერთან ერთად. როგორც ასეთი, არ დავმალავ, გოროზიამ ამ მასში კარგად ისარგებლა, ისე არაფერს არ გააკეთებდა. ინფორმაცია ეხლა თანხა მე არ ვიცი, მაგრამ გოროზიამ ხელი მოითმო ამ საქმეში და წინი დაათმობინა. ეს ჩემი შენობა და ჩემი ნაშრომი აქ ცოტა ძვირად ღირებული იყო და 100,000 დოლარზე მე თვალს არ დავხუჭავდი. შეუთვალე თუ რამე გინდა მოდი ჩემთან და მე ყველაფერს მოგიგვარებ და რო გამოვალ ციხიდან მერე დავჯდე და ვასრულად ვილაპარაკოთ, მაგრამ ეს ამას არ უნდოდა.